გამარჯობა. ვაი, გამარჯობათ, მე პირველი მინდოდა მოგსალმებოდით, მაგრამ ბოდიშს გიხდით, ვერ დაგინახეთ. მე ვარ თაკო კონსულტანტი, პირადი ნომრით 01 01 90 48. ვარ კეთილი, მეტნაკლებად კომუნიკაბელური და უბრალოდ ლამაზი ქალი, მე შემიძლია დაგეხმაროთ, რა გნებავთ? იცით, აი სუნამო გნებავთ, ხო? დიახ, ჩვენ გვაქვს ძალიან ფართო არჩევანი სუნამოებისა. თქვენ რომელი გნებავთ? ცივი სუნით, ტკბილი სუნით, ბიუჯეტური, ნაკლებად ბიუჯეტური, ძვირიანი. და ვისთვის გნებავთ, რომ ითხრათ? ჩემთვის არ მე. ალბათ თქვენი მეუღლისთვის, ხო? დიახ, გასაგებია, მე ეს ყველაფერი ვიცი და მე შემიძლია შემოგთავაზოთ ძალიან კარგი აქცია, მაგრამ ეს არ გეგონოთ მაღაზიის აქცია, ეს არის ჩემი პირადი ინიციატივით გამოგონილი აქცია, რომელსაც ეწოდება დაცვის აქცია. დაცვის აქცია და და ალბათ თქვენ გაინტერესებთ, რაში მდგომარეობს დაცვის აქცია, ხო? დიახ, მე არ მეზარება, ახლავე აქ გიხსნით. თქვენ როგორც მითხარით, სუნამოს ეძებთ მეუღლისთვის, ხო? დიახ, რასაკვირველია, მე ზუსტად ვიცოდი. ესე იგი, თქვენ როგორც გიყურებთ, თქვენ ხართ ძალიან სიმპათიური და ისეთი ახოვანი მამაკაცი. და მე ზუსტად ვიცი, რომ ქართული ხასიათიდან და წინათაობის მენტალიტეტიდან გამომდინარე, თქვენ გეყოლებათ საყვარელი. და ეს არის ზუსტად ორმაგი დაცვა. მე შემიძლია შემოგთავაზოთ ზუსტად იგივე სუნამო თქვენი საყვარლისთვის, რომელსაც აიღებთ თქვენი მეუღლისთვის, როდესაც თქვენ საყვარელთან მიხვალთ, იგი პრეტენზიას ვერ გამოთქვამთ, რომ იყავით მეუღლესთან და პირიქით, როდესაც თქვენ მეუღლესთან მიხვალთ, ის ვერ გაიგებს, რომ თქვენ საყვარელთან იყავით. ეს არის დაცვის აქცია და არა მარტო დაცვის, ეს არის ორმაგი დაცვის აქცია. რა საყვარელი რეებს ლაპარაკობთ? სუნამოს ვარჩევ უბრალოდ და სუნამო ამარჩევინებს. დიახ, რა თქმა უნდა, აი ეს არის საუკეთესო ვარიანტი. მაჩვენეთ ხელი? კაი, საკმარისია. მე უბრალოდ მინდა რომ დარწმუნდეთ, რომ ნამდვილად კარგი სუნამოა. საკმარისია, საკმარისია. ხო, ნუ მართლა ძალიან კარგი სუნამოა და მოდი ორ ცალს შევიძენ ამას. კი ბატონო, არ არის პრობლემა, თქვენ შეგიძლიათ აი იქით გადაბრძანდეთ და აიღოთ ორი სუნამო თქვენი მეუღლისთვის. მე შემიძლია გაგაცილოთ. არა, ძალიან დიდი მადლობა იყო. კარამდე მაინც გაგაცილებთ მაღაზიის. არა, ძალიან დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ, კიდევ გვეწვიეთ, ნახვამდის. გამარჯობა, რით შემიძლია დაგეხმაროთ, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი აქციები და რით შემიძლია თქვენი დახმარება? იცით, მე უბრალოდ ვათვალიერებ, მადლობა. დიახ, არ არის პრობლემა, მე შემიძლია უბრალო გიდობა გაგიწიოთ. თქვენგან ხელმარჯვნივ იშლება გაბრიელ ბონიერ კოკო შანელის სუნამოების ხაზი. გაბრიელ ბონიერ კოკო შანელი დაიბადა 1883 წლის 19 აგვისტოს. იგი არის ფუძემდებელი ამ კოსმეტიკური ხაზისა და შემდეგ მან შექმნა ასევე სუნამოების ხაზიც და ჟურნალ თაიმში ზუსტად პირველი იყო, რომელიც 100 გავლენიან ადამიანში მოხვდა. ჩვენგან ხელმარცხნივ კი იშლება უმშვენიერესი ივ სენ ლორანის პეიზაჟები. იცით, მე არ მინდა, უბრალოდ რამეს რამე მე ახლავე დაგეხმარები. უკაცრავად არ მინდა, უბრალოდ ვათვალიერებ, ხო შეიძლება არა? კი ბატონო, მე შემიძლია გაგაცინოთ, თქვენს წინ იშლება ულამაზესი მინის კარი, რომელიც თქვენს მიახლოებაზე იღება, გამოსვლაზე კი იხურება. თქვენ ალბათ კარზე ამჩნევთ წარწერას დახურულია, რომელიც 22 საათის შემდეგ შემოტრიალდება. და ვაიმე, მე მგონი რაღაც ვერ გავაკეთე, ხო სწორად? უფრო უნდა დავხვეწო. გამარჯობა, რით შემიძლია ქალბატონო დაგეხმაროთ, მე შემიძლია შემოგთავაზოთ უდიდესი არჩევანი სუნამოების, ტკბილი, ცივი, ბიუჯეტური, არაბიუჯეტური, ასე შემდეგ. აი, იცით რა მაინტერესებს? დიახ, ვიცი. არ დაიღალეთ? აი ეს ერთი და იგივე ტექსტები, ერთი და იგივე სახე, ეს ხელოვნური ღიმილი, ერთი და იგივე ემოცია არ მოგბეზრდათ? დიახ, იცით, მე უფრო ბუნებრივათაც შემიძლია. რას ეძებს უმშვენიერესი ქალბატონი აქ? რით შემიძლია დავეხმარო სუნამოების სურნელით გაბრულებულ ფერიას? რა არის ის ფასი, რომელიც თქვენს ზრახვებს დაბრკოლებას ვერ შეუცვლის? და ვინ გინდათ მონუსხოთ მაგიური სურნელით? მგონი ასე ჯობდა, ხო? არა მგონია. გადართე ძველ რეჟიმზე. მოკლედ. კარგით, რით შემიძლია დაგეხმაროთ? სუნამო მინდა. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი სუნამო, რომელიც აი შეგიძლიათ დაყნოსოთ. ფასი? ეს არის 200 მილიგრამიანი 630 ლარად. ძალიან კარგი სურნელი აქვს, მაგრამ ძვირია. იცით, საჩუქრად მინდა და ამდენს ვერ გადავიხად. თუ სურნელი მოგეწონათ, შემიძლია შემოგთავაზოთ იგივე ოღონდ 100 გრამიანი 230 ლარად. არა, ძვირია, ძვირია, ვერ გადავიხდი. რას ქვია ვერ იყიდით, მე უკვე მუღამში შევედი. შემიძლია შემოგთავაზოთ 50 გრამიანი 70 ლარად. არა, არ მინდა, მადლობა. 10 გრამიანი 50 ლარად. არა, არ მინდა, არა. 7 გრამიანი 12 ლარად. არ მინდა, იცით? მაშინ შეგიძლიათ თქვენ ვისთვისაც ყიდულობთ, ის მოიყვანოთ და 5 ლარად მე კისერში მივაბგურებ. ვაიმე, არ მინდა. მოვიფიქრებ, წავედი. იცით, ზუსტად იგივე მოდელები გვაქვს ბათუმში, ახლავე წამოყვებით ბათუმში და იქ შეგაძენინებთ.